Ara concretul guarebze da sahelebze, aramet sistemaze, me orit eli, bila parake, guarebze sahelebze da, ai gamu acines, nicos mkulelebat, ori ahal gazrda, romasat, ai schore bizar, certet abze, nicos, dithansat ro, copili conicoan, schore bizar, certet abze, am mentalobis, am tipis ahal gazrdeptan. Are cneboda șeheba. Ei, sorry, saheli da guari, elize da cavila zeț, armoacinez nicos mclelevat. Ara sodes, ara marta ojahikiara, ara vin mireps am versia. Rato Mokles Niko Kvaratskhelia. Motivi romelits gamoziebam 2 წლის განმავლობაში მიმდინარე ძიებისას გამოკვეთა შურის ძიება. Თუმცა 22 წლის Nikos, მათთან, ვინც 9 ჯერ ესროლეს კვეთა არასდროს ჰქონია. Შესაბამისად შურიც საძიებელი არ ყოფილა. Nikos ოჯახი დარწმუნებით აცხადებს, რომ 5 შვილიდან 1 შეკვეთით მოუკლეს. Მოკლა სისტემამ, რომელმაც ახალგაზრდა თაობას ბრძოლა გამოუცხადა. Მე უკვე მზად ვარ, რომ ვილაპარაკო sistemaze, რომელმაც ალბათ თავის დროზე 2 წლის წინ გამოუცხადა ბრძოლა ჩემი შვილის ტიპის ახალგაზრდობას. Ეს არ იყო ნიკო კვარაცხელიას მკვლელობა. Ეს იყო წარმატებული ახალგაზრდის მკვლელობა, რომელსაც თავისი შექმნილი საქმით უნდოდა, რომ თავისი ქვეყანა აი მსოფლიო რადარებზე წარმოეჩინა. Ნიკოს გეგმები ოჯახისავით არავინ არ იცის და მისმა მეგობრებმაც იციან, აი მისმა საცოლემ. Niko Kvaratskhelias deda, ჩვენთან ინტერვიუზე Nikos შეყვარებულთან ერთად მოვიდა. Განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი მკვლელობის საქმის მოტივის ძიებისას. Თავარ კითხვაზე, რატომ შეიძლებოდა გიორგი კავილაძეს და აკო ჭელიძეს ნიკოზე შური ეძიათ, პასუხი მხოლოდ კავილაძის ჩვენებაა. Თითქოს ნიკო კვარაცხელიას უცნობ გოგონაზე შეუთვალეს, რომ შეშვებოდა. Ნიკო არ შეეშვა და ფიქრის გორაზე 2021 წლის 15 სექტემბერს 9 ჯერ ამიტომ ესროლეს. Am ინტერვიუს დროს Nikos დედასთან ერთად ყოფნა მკაფიო პასუხია, რომ სხვა ვინმე გამოძიებით დაუდგენელი გოგო არ არსებობდა. Შესაბამისად მოტივი, ვინ და რატომ მოკლა ნიკო, არც მისთვის არსებობს. Დღემდე ვიხვეწები, ვინ და რა მოტივით მომიკლა შვილი. Აბსოლუტურად მათ მიუსაჯეს და ჩაიბურტყუნა ერთხელ კავილაძემ, რომ ეს მოტივი იყო გოგო. Გოგოს გამო, კი, კი, კი. Და რომელიც ეს არის მიუღებელი, იმიტომ მას Nikos განსაზღვრულად და ჩამოყალიბებულად თავისი არჩევანი გაკეთებული ყავდა და ერთ ადამიანსაც ვერ დამისახელებენ, რომ მოტივი დაუშვათ ყოფილიყო. Და თვითონ გამოძიება კმაყოფილი არის იმ ბუნდოვანი მოტივებით, რაც გამოკვეთილია. Ძალიან გამოძიება, ძალიან კმაყოფილია და ფაქტიურად რომ არა ჩემი მხრიდან და ჩვენი ოჯახის მხრიდან ასეთი აქტიურობა, ეს იქნებოდა ერთ-ერთი გახსნილი საქმე და ალბათ ზარზე იმით აღნიშნავდნენ. Კიდევ ერთი ვერსია, რომელიც ნიკო კვარაცხელიას მკვლელობიდან რამდენიმე წუთში გაჩნდა. ძმები კაკულიების შურის ძიება იყო. Წარსულში თითქოს და მათ მამებს შორის მომხდარი დაპირისპირების გამო. Ეს არის ძალიან დიდი ტყუილი. Არანაირი, მაშინ დამიდონ. Აი რას უკავშირდება? Რა კრიმინალს, რა წარსულს და დონისაუბროთ ამაზე. Ეს იყო სპეციალურად შეთითხნილი და შეთხზული, რომ ფიქრობდა ვიღაც, რომ ეს მოტივი ძალიან ადვილი ასატაცებელი იქნებოდა. მკვლელობიდან მალევე გაჩნდა პრინციპში ეს ვერსია და მკვლელობიდან ზუსტად 10 წუთში. მკვლელობიდან არა, სროლიდან ზუსტად 10 წუთში. Ეს ვერსია ვერ განვითარდა, ისევე როგორც გამოძიებისთვის დაუდგენელი გოგოს არსებობა. Კრიმინალური ვენდეტის ვერსიას ასე გამოეხმაურა უმცროსი კაკულია. ძმები კაკულიების სხვა საქმის გამო იხდიან სასჯელს. მათი ადვოკატი კაკულიების კვარაცხელიას მკვლელობასთან კავშირში რაიმე მტკიცებულების არსებობას კატეგორიულად გამორიცხავს. Მე მათ რა თქმა უნდა პირადი საუბრებიც ჰქონდნენ და აბსოლუტურად უარყოფე მსგავს ვერსიას. რადევს საქმეში ფუჭი ვერსიების მიღმა.
Izaomadzem kargad icis. Nikos deda icnobs prokuraturashi mklelobis sakmis paralelurad tsalke tsarmoebad mimdinare gamodziebis 8 tomsats. Mistvis tsnobilia bevri gvari kavshirebi da shesazlo damkvetis kvalits. Ratom araperis aketebs am mimartulebit prokuratura. Kidev erti saecho kitva rats ojakhs umqarebs azrs rom mklelobas mparvelebi hqavs. Pirvel natsilshi ushvalot mklelebzia saubari visats miusajes da meore natsilshi aris 8 tomi sadats konkretuli sakhelebi da gvarebi tseria da tavidan rodesats zalyan chikhshi iqo sakme tavidan am konkretul gvarebze da sakhelebze adamianebi ambobden rom eseni iqnen damkvetebi prokuratura mogvazoda chven es masala rom es sakmis meore natsilis figuranti akhalgazdebi arian damkvetebi romozets ert-ertma magalchinosanma mitkha rom sakmaot didi tankhebi daikharja am meore natsilis sulelobis dros imitom es araert kveqanashi chatarda es sagamodziebo samushaoebi da tu amkhela tankhebi daikharja ris ის დახარჯეს რომ საქმეში ჩაედოთ მათი სახელები და გვარები და დაეტოვებინათ სამომავლოდ სავაჭროთ როდესაც 22 წლის ნიკოს მკვლელობისთვის კავილაძე და ჭელიძე აიყვანეს მათ პირველი ჩვენება პოლიციას მისცეს სადაც მომხდარის ნამდვილ მიზეზებზე ისაუბრეს თუმცა ის არც ერთ საქმეს დაერთო იზა ომაძე დარწმუნებით აცხადებს რომ ჩვენება გამოძიების პირველ ეტაპზე გააქრეს მაშინვე შეცვალეს ბრალდებულებმაც ვერსია შურისძიებად რომელიც სრულიად ბუნდოვანი და მტკიცებულებებისგან დასვლილია 2 წლის შემდეგაც კი ეს არის უტყუარი ინფორმაცია რომ მათი ჩვენება არსებობს პირველი ჩვენება პირველი ჩვენება სადაც ისინი ყველაფერს მაგრამ ეს ჩვენება საქმეს არ აქვს თან საქმეს არ აქვს თუ არსებობს პირველი ჩვენება რაზეც საუბრობთ კაველაძის და ჭელიძის. Ну, ფაქტია რომ მათ მერე შეცვალეს ჩვენება და ამ მოტივზე აღარ ლაპარაკობენ. რა თქმა უნდა, მათ მერე შეცვალეს ჩვენება, იმიტომ რომ ისინი ამ ჩვენებაზე რომ დარჩენილიყვნენ, მათ სამუდამო პატიმრობა ემუქრებათ, ეს რომ გადაკვალიფიცირდეს როგორც შეკვეთილი მკვლელობა, მათ ხომ სამუდამო. მათ უთხრეს რომ რაღაც რაღაცები არ უნდა ელაპარაკათ და ეს საქმე არ უნდა გახსნილიყო. და ვაცხადებს სრული პასუხისმგებლობით. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რომ გაცხადდე როგორ დაიგეგმა და ვის ტვინში მოიხარშა ნიკოს მკვლელობა. რამ მოკლა ნიკო? ნიკო მოკლა თავისმა ნიჭმა. აი, მე გეტყვით. ნიკო მოკლა თავისმა ნიჭმა, თავისმა ხედვამ და სწრაფვამ ღია და თავისუფალი სამყაროსკენ. რომელიც შიც უნდოდა თავისი უნდოდა მას რომ თვითონ ალბათ თვითონ გაძღოლოდა თავის ქვეყანას თავისუფალი სამყაროსკენ ვინ და სად დაკითხეს პირველად ნიკოს მკვლელობისთვის დაკავებულები პირველად წნეთის პოლიციის განყოფილებაში მივედით იმ გამომძიებლებთან ვინც კავილაძე და ჭელიძე აიყვანეს გამარჯობა პოლიციის უფროსი მინდათ შეგემა ჩემომდე ჩვენ პირადად შეგემა გამარჯობა. გამარჯობა. წნეთის პოლიციის უფროს შევხვდი და ახლობით 9:30 საათი ვისაუბრეთ. სწორედ ამ განყოფილებამ დააკავა ნიკო კვარაცხელიას კვლობისთვის 2 ახალგაზრდა. მათ მხოლოდ დაკავების სპეცოპერაციაში მიიღეს მონაწილეობა და პოლიციის უფროსი ამბობს, რომ აქ კვარაცხელიას კვლობისთვის დაკავებულები არ გამოუკითხავთ. პირველი ჩვენება, რაზეც ნიკოს დედა მიუთითებს, მათ ჩამოართვეს თბილისის პოლიციის მთავარ სამართველოში. ჩვენება, რომელზეც იზა ომაძე მიუთითებს, თუ ნამდვილად არსებობს, ქალაქის პოლიციაში ჩაწერეს. მკვლელობის განყოფილებაში. აქ წყნეთის პოლიციის მსგავსად მარტივად ვერ შევალთ, მაგრამ შაბათის ფორმულას ინტერვიუზე საქმის ერთ-ერთი პროკურორი დათანხმდა. მას გენერალურ პროკურატურაში შევხვდით და დავუსვით ყველა კითხვა, რაც 22 წლის წარმატებული ახალგაზრდის პირველი ქართული სოციალური პლატფორმის დამფუძნებლის მკვლელობაზე ღია და უპასუხოა. გამარჯობა. როგორ ხარ? გენერალურ პროკურატურაში სიცოცხლის ხელყოფის საქმეებზე დაზარალებულთა საჩივრების განხილველი საბჭოს თავმჯდომარე შევხვდით. ნიკოს მკვლელობის საქმეში ვერსია და მოტივი, რაც საზოგადოებისთვისაა ცნობილი, აღმოჩნდა რომ არასარწმუნო იყო და ამ დრომდე ასეა საგამოძიებო უწყებისთვისაც. მოტივი ჯერჯერობით სახელმწიფო ბრალდებას გამოკვეთილი. მოტივი რომელსაც დაეყრდნობა სახელმწიფო ბრალდება არ აქვს. მინდა გითხრათ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს კონკრეტული მიმართულებებით მნიშვნელობა
მნიშვნელოვანი გარემოებები, მათ შორის მოტივთან დაკავშირებითაც, რასაკურველია მიმდინარეობს მუშაობა. ეს ვინმე გოგო ხომ არ უპოვია გამოძიებას, ხომ არ დაუდგენია ამ გოგოს ნამდვილობა? ჩვენთვის ცნობილია, რაც თქვა ბრალდებულმა სასამართლო პროცესის მიმდინარეობის დროს. რასაც ახლა თქვენ ბრძანებთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ეს ინფორმაცია ჩვენთვის რასაკურველია, სარწმუნოდ არ ყოფილა მიჩნეული, ეს მოტივი არ ყოფილა გაზიარებული და კიდევ ერთხელ ვიძახი, გამოძიების მიმდინარეობის არც ერთ ეტაპზე ჩვენ არ გაგვიზიარებია ასეთი მოტივის რეალურობა. Прокурори сакмис ინტერესების გათვალისწინებით განმარტებებს ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის ორივე საქმეზე აკეთებს. ერთი, სადაც უშუალოდ მკვლელობის შემსრულებლების ბრალეულობაზეა საუბარი, და მეორე, თავარი საქმე, რომლის გამოძიების დასრულების შემდეგ მკვლელობის მოტივი პროკურატურისთვის ცნობილი უნდა გახდეს. სახელმწიფო ბრალდება ამუშავებს ყველა ვერსიას, მათ შორის კრიმინალურ ვენდეტას და ნიკოს შეკვეთილ მკვლელობას. პროკურატურა თუ ამუშავებს ვერსიას შეკვეთილი მკვლელობის, ყველა მიმართულებით მიმდინარეობს, მათ შორის შეკვეთილი მკვლელობის, რასაკვირველია, რასაკვირველია, მე ვახსენე კიდეც და ვთქვი, ჩვენ დასამალი არაფერი არ გვაქვს და აბსოლუტურად ღიად შეგვიძლია განვა ცხადოთ, რომ ყველა მიმართულებით ჩვენ მუშაობთ, მათ შორის მუშაობთ ზუსტად იმისათვის, რომ დავადგინოთ, ვინ მონაწილეობდა, იყო თუ არა სხვა პირები ჩართული ამ დანაშაულის დაგეგმასა თუ ორგანიზების პროცესში, და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მას შემდეგ რაც ის ინფორმაცია, რომელიც არის ნამდვილად მოცულობითი, საუბარია კომპიუტერული და სხვა ტექნიკურ მოწყობილობებში არსებული ულიმიტო ინფორმაციის დამუშავებაზე, ჩვენ გვესმოდეს ძალიან კარგად, ეს არის საათობით ვიდეო ჩანაწერი, რომლის განხილვა, რომლის გადამოწმებაც და მასში დაფიქსირებული ინფორმაციის შემოწმების პროცესიც ახლა მიმდინარეობს, და მას შემდეგ რაც ეს მონაცემები ჩვენ მოგვცემს შესაძლებლობას, რომ ვიმსჯელოთ ყველა მათ შორის სხვა პირის მიმართ, ჩვენ რასაკვირველია ასეთ გადაწყვეტილებას მივიღებთ. პროკურატურას აქვს მოლოდინი, რომ დამნაშავეთა წრე კვარაცხელიას საქმეზე გაიზდება? ნამდვილად გეტყვით იმას, რომ შესაძლებლობა ამის არსებობს, რასაკვირველია, და კიდევ უფრო მეც გეტყვით, ჩვენ ამ მართულებით ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ მომავალშიც, იმისათვის რომ ყველაპირი იყოს მხილებული აბსოლუტურად და ყველა ადამიანი მიეცეს პასუხისგებაში და აგოს პასუხი. ის რომ დანაშაული ალბათობის მაღალი ხარისხით ორგანიზებული იყო, პროკურორმა ირიბად დაადასტურა. გიდასტურებთ მათ შორის იმასაც, რომ შესაძლოა საქმე გქონდეს ორგანიზებულ დანაშაულთან, და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, თქვენ მოგეხსენებათ, რომ დანაშაულის უშუალო შემსრულებელი, უშუალო ჩამდენი ორივე პირი არის მიცემული პასუხისგებაში და მათ მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი დამდგარია სამივე ინსტანციაში. ახლა ჯერი არის სხვა პირთა დადგენაზე, და რასაკვირველია, ეს შედარებით უფრო განგრძლივ პროცედურას მოითხოვს. კი ბატონო, როგორც ჩანს, საზოგადოება უკვე უნდა ელოდოს თქვენგან ნიკოს საქმეზე მეტ სიცხადეს. ამ ინტერვიუდან ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს. ჩვენ ნამდვილად იმედი გვაქვს, რომ ყველა ის საექსპერტო კვლევა, მათ შორის ტექნოლოგიური საინფორმაციო ხასიათის, ჩვენ მოგვცემს კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას და მოგვცემს საბოლოოდ შესაძლებლობას, რომ ამ საქმეზე შემაჯამებელი ხასიათის დასაბუთებული მტკიცებულებებზე ორიენტირებული ჩვენ გადაწყვეტილება მივიღოთ. რას გამოკვეთს პროკურატურა? იქნება ეს კრიმინალური ვენდეტა, ორგანიზებული დანაშაული თუ შეკვეთილი მკვლელობა, არ ვიცით. მაგრამ ფაქტია, პროკურატურის მთავარ ინტერესს უნდა წარმოადგენდეს ბოლო წლების ყველაზე სასტიკი მკვლელობის გახსნა. გამარჯობა, მე ვარ ნიკო. ნიკოს ხმა აღარ ისმის. მისი მკვლელობის მოტივიც ეს იყო. მას აღარ ელაპარაკა, არ რეაქტიურა, არ შეეცვალა სამყარო უკეთესობისკენ და არ წარედგინა მსოფლიოსთვის საქართველო, როგორც დიდი ცვლილებების ინოვატორი. ნიკოს ხმა არ ისმის, მაგრამ მის მაგივრად ლაპარაკობს დედა, რომელიც არასდროს დანებდება და შეეგუება უსამართლობას. ფიქრობდი, რომ მოვდიოდი მაინც თავის თავად ყოველთვის ღელავ, იმიტომ რომ მარტო საკუთარ თავს არ წარმოვადგენდა ნიკოს დედას. მე კიდევ 4 შვილი მყავს, მე მაქვს ოჯახი, ჩემს ოჯახს წარმოვადგენ, ჩემს შვილებს, და სულ ფიქრობ და ვღელავ ყოველ ინტერვიუზე, რომ რაღაცა ულამაზოდ არ გამომივიდეს. კიდევ ფიქრობ იმ ადამიანებზე, რომლებიც ჩემს გარშემო პერიოდულად ჩნდებიან, ზოგი მეგობარია, ზოგი ახლობელი, საზოგადოების წარმომადგენელი, და ყოველთვის მეუბნებიან, რომ იცით, მესმის თქვენი ტკივილი, ძალიან ძნელია, მაგრამ დაველოდოთ, იცი, ღმერთი ყველას თავის
ამისას მიაგებს და აი რაღაცნაირად ამ თემაზე ყველაზე უფრო მეტი მეფიქრება თითქოს ჩემთვის დაუწერიაო და უკადაგია მე უფე ილარიონს აი ასეთი რამ უსამართლობაზე თვალის დახუჭვა და დუმილი არის გამცემობა და ღალატი ქრისტესი და მე ქრისტეს არასოდეს არ უღალატებ და აი იმ ადამიანებს ვინც თვლის რომ დუმილი და ლოდინი არის გამოსავალი აი მათ გასაგებად თუ ისინიც გაითვალისწინებენ რაც მეც დავდუმდებით უფრო მოღალატეები ხდებით ქრისტესი და ქრისტიანობის ვიდრე თუ როგორც ქრისტიანები და მართლმადიდებლები ვამხელთ სისტემასაც ვამხელთ დამნაშავესაც და დანაშაულსაც.